მოგესალმებით, მე ვარ ნანა ოდიშელიძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიზნეს სამართლის მაგისტრატურის სტუდენტი. დღევანდელი ვიდეო ლექციის თემა გახლავთ დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულება. თავდაპირველად მიმოვიხილავთ ინსტიტუტის არსს, ცნებას და მოგვიანებით განვიხილავთ სასამართლო პრაქტიკას. დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულების მარეგულირებელი ნორმები თავმოყრილია სამოქალაქო კოდექსის მესამე წიგნის მეორე გარში. Კონკრეტულად 979, 975 მუხლებში. აღნიშნული ინსტიტუტის მომწესრიგებელი ნორმები არის კანონის მიერი ვალდებულებების ტიპის, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ ამოქმედებლად საკმარისია გარკვეული კანონისმიერი წინაპირობანი, რომლებიც არ წარმოადგენენ მხარეთა ხელშეკრულებით დადებული შეთანხმების საგანს. Თუმცა ხელშეკრულებით გათვალისწინებული განსაკუთრებული ურთიერთობანი არ გამორიცხავენ პარალელურად კანონისმიერი მოთხოვნის საფუძვლების არსებობასა და განხილვას. ასეთ შემთხვევაში საუბარია მოთხოვნათა კონკურენციაზე კანონისმიერ და ხელშეკრულებით გათვალისწინებულ მოთხოვნის საფუძვლებს შორის. ზემო აღნიშნული სამართლებრივი ურთიერთობის მხარეები არიან შემსრულებელი და მეპატრონე. შემსრულებელია პირი, რომელმაც შეასრულა მეპატრონის მიმართ რაიმე ქმედება, მეპატრონის დავალების ან სხვაგვარი მითითების გარეშე. ამ ურთიერთობის მახასიათებელი სწორედაც ისაა, რომ შესრულება უნდა მოხდეს დავალების ან სხვა საფუძვლის გარეშე. შემსრულებელ პირს გაცნობიერებული უნდა ქონდეს სხვისი საქმეების შესრულება და ქმედებას უნდა ქონდეს ნებაყოფლობითი ხასიათი. სხვისი საქმეების შესრულება შეიძლება გამოიხატოს როგორც ფაქტობრივ, მაგალითად ავადმყოფთან ექიმის მიყვანაში, ასევე იურიდიულ მოქმედებებში, მაგალითად მეპატრონის ინტერესებისათვის გარიგების დადებაში. ფაქტობრივი ქმედება, როგორც წესი, ყოველთვის გულისხმობს სხვისი, მეპატრონის ქონებრივ სფეროში ჩარევას, ისე რომ შემსრულებელს არც საამისო მოვალეობა და არც უფლებამოსილება გააჩნია. შემსრულებელი ვალდებულია საქმის შეასრულოს კეთილსინდისიერად და მეპატრონის ინტერესების გათვალისწინებით, რომელიც მას ნამდვილ სავარაუდო ნებას შეესაბამებოდა. ეს არის კანონის უპირველესი მოთხოვნა და გულისხმობს, რომ შემსრულებელმა ისე უნდა წარმართოს საქმიანობა, როგორც მოქმედებდა კარგი მეპატრონი ან მისი დავალებით სხვა პირი. Თუ კი შემსრულებლის ნება ეწინააღმდეგება მეპატრონის ნებას ან და ინტერესს, მაშინ შემსრულებელს არ შეუძლია მოითხოვოს გაწეული ხარჯების ანაზღაურება, გარდა კოდექსით გათვალისწინებული საგამონაკლისო შემთხვევებისა. Თუ კი შემსრულებელი ასრულებს სხვის საქმეს, მაგრამ შესრულებისას ვარაუდობდა, რომ ეს მისი საქმე იყო, ურთიერთობა ვერ დარეგულირდება დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულების ნორმებითა და ადგილი ექნება უსაფრთხო განვითარებას. იგივე ითქმის იმ შემთხვევაშიც, როდესაც იგი ასრულებს სხვის საქმეს, როგორც საკუთარს, მაგრამ მან იცის, რომ საამისოდ უფლებამოსილი არ არის. ერთი მსხვილი შემსრულების მდგომარეობა განსხვავდება დავალების ხელშეკრულებით გათვალისწინებული რწმუნებულის სამართლებრივი მდგომარეობისაგან, როდესაც რწმუნებული მოქმედებს მარწმუნებლის დავალებით მინიჭებული უფლებამოსილების ფარგლებში, თუმცა მაშინ, როდესაც რწმუნებულის მოქმედებები სცილდება მინიჭებული უფლებების ფარგლებს, ერთი სახის სამართლებრივი ურთიერთობა ტრანსფორმირდება მეორე სახით სამართლებრივ ურთიერთობაში, ანუ სახელშეკრულება ურთიერთობა გადის კანონისმიერ ტიპის ურთიერთობაში. Სწორედაც აქ მართებს ყურადღების გამოჩენა, რადგან საქმის განხილვისას სწორედ შევარჩიოთ გამოსაყენებელი ნორმები. შემსრულების მდგომარეობა უნდა განვასხვაოთ მესამე პირის სასარგებლოდ დადებული ხელშეკრულებისაგან, რომელსაც გვითითებს სამოქალაქო კოდექსის 359 მუხლი. კერძოდ, შემსრულების მდგომარეობა განსხვავდება კრედიტორის მდგომარეობისაგან, ანუ კრედიტორს სუსრო ხელშეკრულებიდან შეიძინოს უფლებები განსხვავებით შემსრულებლისა. Რაც შეეხება შემდეგ საკითხებს, ეს არის ანუ უკვე სასამართლო პრაქტიკა. პირველი საქმე ეხება 973 მუხლს, კონკრეტულად გაწეული ხარჯების ანაზღაურების უფლებას. მესტიის მუნიციპალიტეტის თვითმმართველმა ერთეულმა მესტიის რაიონულ სასამართლოში 100 წინააღმდეგ საარჩევნი აღსრა პასუხისათვის 591.012 ლარის დაკისრების მოთხოვნით. ორსარჩელის განმარტებით მესტიის მუნიციპალიტეტის ადგილობრივმა თვითმმართველმა ერთეულმა მესტიის რეაბილიტაციის შესახებ მიიღო გადაწყვეტილება. პროგრამის ფარგლებში კერძო პირებმა მათ კუთვნილ მიწის ნაკვეთებზე სამშენებლო და სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩაატარეს.
ვინაიდან 100 კუთვნილი უძრავი ქონება მესტიის ცენტრში მდებარეობდა, სადაც ყველა შენობას ჩაუტარდა აღდგენითი სამუშაოები, აუცილებელი გახდა მოპასუხეს კუთვნილ ქონებაზე მსგავსი სამუშაოს გაწევა. ამ მიზნით მუნიციპალიტეტმა შპს დუსთან ხელშეკრულება გააფორმა და ბიუჯეტიდან გამოყო საჭირო თანხა. ხელშეკრულების საფუძველზე შპს დუმ 2012 წლის 25 მარტიდან დაიწყო სამუშაოების განხორციელება. გაწეული სამუშაოების ღირებულება შეადგინა 591.012 ლარი, რაც მესტიის თვითმმართველი ერთეულის ბიუჯეტიდან დაიფარა. მუნიციპალიტეტის დაფინანსებული სამუშაოების შედეგად მოპასუხის კუთვნილი ქონების ღირებულება მნიშვნელოვნად გაიზარდა, რის გამოც მესტიის მუნიციპალიტეტს გაწეული სამუშაოების ღირებულების ანაზღაურების მოთხოვნის უფლება წარმოიშვა. მესტიის რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით მესტიის მუნიციპალიტეტის თვითმმართველი ერთეულის სარჩელი დაკმაყოფილდა. ას მოსარჩელის სასარგებლოდ დაეკისრა 591.012 ლარის გადახდა. გადაწყვეტილება მიეცა დაუყოვნებლივ აღსასრულებლად. აღნიშნული გადაწყვეტილება ამ სააპელაციო წესით გასაჩივრა არ დაკმაყოფილ და აღნიშნული გასაჩირებული არ დაკმაყოფილ და საჩივარი და უცვლოდ დარჩა გასაჩივრებული გადაწყვეტილება. სააპელაციო სასამართლომ მიიჩნია, რომ მესტიის მუნიციპალიტეტმა მესტიის რეაბილიტაციისათვის წარმოშობილი კანონით დადგენილი ვალდებულება შეასრულა ჯერონად და კეთილსინდისიერად, რაზეც მოპასუხე მხარეს რაიმე პროტესტი არ გამოუდგამს. აღნიშნულიდან გამომდინარე კი შემსრულებელს წარმოიშვა ხარჯების ანაზღაურების მოთხოვნის კანონიერი საფუძველი. საკასაციო სასამართლომ განიხილა საჩივარი და კასატორის მოთხოვნა დააკმაყოფილა შემდეგ გარემოებათა გამო. სამოქალაქო კოდექსის 969 მუხლის მიხედვით პირი, ანუ შემსრულებელი, რომელიც დავალების ან სხვა საფუძვლის გარეშე ასრულებს სხვა პირის მეპატრონის საქმეებს, ვალდებულია შეასრულოს ისინი კეთილსინდისიერად. მოცემულ შემთხვევაში მესტიის მუნიციპალიტეტის გამგებლობამ შპსდ-სთან დატო ხელშეკრულება და განახორციელა 100 კუთვნილი ქონების რეაბილიტაცია ამ უკანასკნელის მხრიდან დავალების ან სხვა სახელშეკრულება თუ კანონიერი საფუძვლის არსებობის გარეშე. ამდენად დავის ფაქტობრივი გარემოებები შეესაბამება სამოქალაქო კოდექსის 969 მუხლის მოცემულობას. კოდექსის 973 მუხლის მიხედვით შემსრულებელს უფლება აქვს მოითხოვოს გაწეული ხარჯების ანაზღაურება, რომლებიც საქმის გარემოებებიდან გამომდინარე აუცილებლად იქნა მიჩნეული. საკასაციო სასამართლო განმარტავს, რომ დავალების გარეშე სხვის საქმეების წარმოებისას შემსრულებლის ჩარევა მეპატრონის ქონებრივ სფეროში მართალია ნებაყოფლობით ხორციელდება, მაგრამ ამგვარ ჩარევას გონივრული და ობიექტური საფუძველი უნდა გააჩნდეს. ამასთან აუცილებელი პირობაა, რომ კონკრეტული საქმის შესრულება თვითნებობა კი არ იყოს, არამედ მეპატრონის ინტერესებს შეესაბამებოდეს და ამ საქმის შესრულება სწორედ მეპატრონისთვის უნდა იყოს სასიკითო. მეპატრონე ვალდებულია გესტორს, ანუ შემსრულებელს, აუნაზღაუროს საქმეების შესრულებისას გაღებული ხარჯი, მაგრამ იმ დათქმით, რომ ანაზღაურდება არა ყველა სახის ხარჯი, არამედ მხოლოდ ის, რაც აუცილებლად იქნება მიჩნეული. გარდა ამისა, აუცილებლად იქნება მიჩნეული და ისიც იმ შემთხვევაში, თუ დაცულია სამოქალაქო კოდექსის 971-972 მუხლის მოთხოვნები. სამოქალაქო კოდექსის 971 მუხლის მიხედვით შემსრულებელი ვალდებულია პირველი შესაძლებლობისთანავე აცნობოს მეპატრონეს, რომ იკისრა საქმეთა შესრულება. შემსრულებელმა უნდა გააგრძელოს აწყობილი საქმეები, ვიდრე მეპატრონეს არ შეეძლება იმოქმედოს თვითონ. იმავე კოდექსის 974 მუხლის პირველი ნაწილის თანახმად კი შემსრულებელს არ შეუძლია მოითხოვოს გაწეული ხარჯების ანაზღაურება, თუ მის მიერ საქმეთა შესრულება ეწინააღმდეგება მეპატრონის ნებას ან არ შეესაბამება მის ინტერესებს. აღნიშნული ნორმებიდან გამომდინარე საქმეების შესრულება არ ხორციელდება მეპატრონის მონაწილის გარეშე. კერძოდ, ქონების მესაკუთრე ინფორმირებული უნდა იყოს სამუშაოს შესრულების თაობაზე პირველივე შესაძლებლობისთანავე და უნდა დაეთანხმოს სამუშაოს შესრულებას. წინააღმდეგ შემთხვევაში შემსრულებელი გაღებული ხარჯების ანაზღაურების მოთხოვნის უფლებას კარგავს.
დროულად შესრულებასაც. საკასაციო სასამართლო მიიჩნევს, რომ განსახილველ შემთხვევაში ა საკუთრების რეაბილიტაცია და ამ მიზნით ადგილობრივ ბიუჯეტიდან 591.12 ლარის გამოყოფა აუცილებლობითაც რომ იქნეს მიჩნეული, მესტის მუნიციპალიტეტის გამგეობა მაინც არის უფლებამოსილები გაწეული ხარჯის ანაზღაურება მოითხოვს, ვინაიდან არ შეუსრულებია სამოქალაქო კოდექსის 971 მუხლით დადგენილი ვალდებულება. საქმის გარემოებებიდან არ დასტურდება, რომ მესტის მუნიციპალიტეტის გამგეობამ ას მისი ქონების რეაბილიტაციის შესახებ სამუშაოს შესრულების რომელიმე ეტაპზე მაინც აცნობა. საკასაციო სასამართლო ასევე იმ გარემოებაზე მიუთითებს, რომ სამოქალაქო კოდექსის 971 მუხლის საფუძველზე შემსრულებლის ვალდებულება მეპატრონოს აცნობს, რომ აუცილებელია კონკრეტული მოქმედების შესრულება და რომ იგი იკისრულობს საქმეთა შესრულებას. იმავე კოდექსის 972 მუხლის მიხედვით კი შემსრულებელი ვალდებულია წარუდგინოს მეპატრონის ანგარიშის შესრულების შესახებ და გადასცეს მას ყველაფერი, რაც შესრულების შედეგად მიიღო. აღნიშნული ვალდებულება სამოქალაქო კოდექსში იმ მიზეზითაა განსაზღვრული, რომ დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულება კომერციულ ხასიათს არ ატარებს და მისი მიზანი არაა შემსრულებლის გამდრება ან ნარდობის ხელშეკრულებისაგან განსხვავებით შესრულებული სამუშაოსათვის ანაზღაურების მიღება. არამედ კონკრეტული ქმედების განხორციელება განპირობებულია ობიექტური და გონივრული აუცილებლობით. მეპატრონის შემსრულებელს რეალურად გაწეულ აუცილებელ ხარჯს აუნაზღაურებს, რაც ამ უკანასკნელის მიერ წარდგენილი ანგარიში თუნდა დასტურდებოდეს. მოცემულ შემთხვევაში საქმის არც ის გარემოება დასტურდება, რომ მესტიის გამგეობამ ას გაწეული სამუშაოების ანგარიში წარუდგინა. საკასაციო სასამართლო კიდევ ერთხელ მიუთითებს სამოქალაქო კოდექსის 971 მუხლზე და აღნიშნავს, რომ ას თუნდაც დამოუკიდებლად შეეთყო მესტიის გამგეობის მიერ მის სახლზე აღდგენითი სამუშაოების წარმოების შესახებ. გამგეობას გაწეული ხარჯების ანაზღაურების მოთხოვნის უფლება მხოლოდ იმ შემთხვევაში ექნებოდა, თუ ეს უკანასკნელი სამუშაოს შესრულებას მოიწონებდა. ას სამუშაოს შესრულებაზე თანხმობა არ გამოუდგომს და საქმეთა შესრულება მის ნებას ეწინააღმდეგება. საკასაციო სასამართლომ მიიჩნია, რომ მესტიის გამგეობისათვის არ უცნობებია საქმეთა შესრულების შესახებ, ასთვის ამდენად სარჩელი გაწეული ხარჯების ანაზღაურების თაობაზე უსაფუძულოა და არ უნდა დაკმაყოფილდეს. როგორც ნახეთ, საქმეში გამოიყო რამდენიმე ძირითადი გარემოება. ესენია შეტყობინების ვალდებულება, სამუშაოს მოწონება და გაწეული ხარჯების აუცილებლობა. ამასთან მინდა აღვნიშნო, რომ საქმეში საინტერესოდ არის განმარტებული საყოველთა ცნობილი ფაქტის მნიშვნელობა. სააპელაციო სასამართლო მიუთითებდა, რომ სამუშაოს შესრულება საყოველთა ცნობილი ფაქტი იყო. სასამართლოს მითითებით, მესტიის რეაბილიტაციის შესახებ სხვა რეგიონების მოსახლეობისთვისაც კი იყო ცნობილი ფაქტი. საყოველთა ცნობილად უნდა ჩაითვალოს ფაქტი იმ შემთხვევაში, თუ ობიექტური გარემოებების შედეგად მის შესახებ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ინფორმირებული. როგორც ცნობილია, ადამიანებს თავიანთი ასაკის სოციალური თუ სამართლებრივი სტატუსის გათვალისწინებით განსხვავებული ინტერესები გააჩნიათ და განსხვავებულ ინფორმაციაზე მიუწვდებათ ხელი. შესაბამისად, იმისათვის, რომ კონკრეტული ფაქტი საყოველთაო ცნობილად ჩაითვალოს, უნდა შეფასდეს მისი გავრცელების ფორმა, არეალი და მნიშვნელობა. საკასაციო პალატა განმარტავს, რომ საყოველთაო ცნობილად ისეთი ფაქტი შეიძლება ჩავთვალოთ, რომელზეც ქვეყანაში მცხოვრებ ყველა ადამიანს ერთნაირად მიუწვდება ხელი და თითოეულ მათგანს ერთნაირად შეეძლება მოითხოვოს მისი ცოდნა, ასაკისა თუ სტატუსის მიუხედავად. ამ ტიპის ფაქტად შეიძლება ჩაითვალოს მაგალითად ქვეყანაში არჩევნების ჩატარება, ვინაიდან აღნიშნულთან დაკავშირებით აქტიური წინა საარჩევნო კამპანიის მედია საშუალებების მიერ მიწოდებული ინფორმაციის, აგრეთვე სხვადასხვა პირების თუ ორგანიზაციების მიერ განხორციელებული ღონისძიებების შედეგად, თუნდაც მინიმალურ ინფორმაციას მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ფლობს, მათ შორის ის ფენებიც, რომლებიც არჩევნებში მონაწილეობას ობიექტური თუ სუბიექტური მიზეზების გამო არ ღებულობენ.
მოკლედ რა შეეხება მეორე საქმეს. ეს გახლავთ, ესე იგი, ორ მოქალაქეს შორის მიმდინარე დავა, კერძოდ ამ სარჩელი აღზრების წინააღმდეგ და მოითხოვა მოპასუხისათვის მის სასარგებლოდ რემონტის ჩასატარებლად გაწეული ხარჯების 16000 აშშ დოლარის ანაზღაურება, როგორც დავალების გარეშე სხვისი საქმების შესრულება. მოპასუხის წარმომადგენელმა სარჩელი არ სცნობა განმარტა, რომ მოსარჩელეს არ წარმოუდგენია არანაირი მტკიცებულება იმის დასადასტურებლად, რომ ნამდვილად მან შეასრულა სარემონტო სამუშაოები. ამასთან, ამჟამად ბინაში ცხოვრობს მოსარჩელე ა და სარგებლობს როგორც საკუთარი, ასევე მოპასუხის კუნძული ფართითაც. რაც შეეხება აუდიტის დასკვნას, მასში არ არის მითითებული ბინის დღევანდელი მდგომარეობა, თუმცა არაფერი წერია იმასთან დაკავშირებით, თუ როდის და ვის მიერ მოხდა აღნიშნული სარემონტო სამუშაოების ჩატარება. საქალაქო სასამართლომ ას სარჩენი არ დააკმაყოფილა და ამ გადაწყვეტილება გაასაჩირა სააპელაციო სასამართლოში. სააპელაციო სასამართლომ დააკმაყოფილა მოსარჩელის მოთხოვნა შემდეგ გარემოებათა გამო. პირველი, მან დადგენილად მიიჩნია ფაქტი, რომლის თანახმად მოსარჩელეს, ანუ ას, აღნიშნული ბინა გადაეცა ჩუქების საფუძველზე. მეორე, აუდიტორიული დასკვნის თანახმად სარემონტო სამუშაოები განახორციელა მოსარჩელემ და ხარჯები მოიცადა 56716 ლარს. რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილებით მოპასუხე ცნობილი იქნა საცხოვრებელი ბინის ერთი მეორედის მესაკუთრებით. სასამართლომ იმსჯელა და დაადგინა, რომ აღნიშნული შემთხვევა არ წარმოადგენდა დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულებას, რადგან ამ უკანასკნელს სწორედ მაშინ აქვს ადგილი, როდესაც პირი სამოქალაქო კოდექსის 969 მუხლის კონტექსტში დავალების ან სხვა საფუძვლის გარეშე ასრულებს სხვა პირის საქმეებს. მოცემულ შემთხვევაში სასამართლომ მიუთითა უდავო ფაქტზე, რომ რომ სადავო ბინა მოსარჩელეს გადაეცა საკუთრებაში. ამდენად, სასამართლოს თქმით, მოსარჩელე სამუშაოების ჩატარებისას საქმიანობას ახორციელებდა არა სხვის ინტერესებისათვის, არამედ თავისად მიჩნეულ ქონებაზე. ისე, ანუ თითქოს იგი მესაკუთრე ყოფილიყო, ანუ მისივე საჭიროებიდან გამომდინარე. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მოპასუხე წარმოადგენდა იმ პირის მეუღლეს, ანუ რომლის მიმართაც წინააღმდეგაც მიმართული იყო საჩივარი, რომელმაც ჩუქების საფუძველზე საკუთრებაში გადასცა მოსარჩელის ქონება. და ვინაიდან ქონება საერთო თანაცხოვრების პერიოდში იყო შეძენილი, ერთი მეორედის მესაკუთრე გახლდათ იგი. აღნიშნული ფაქტი მაშინ გახდა ნათელი, როდესაც მოპასუხემ ჩუქებოს მოსთხოვა განქორწინება და ქონების გაყოფა. ამდენად, ჩუქების ხელშეკრულების დადების დროს არ არსებობდა ქონებაზე შეცილების ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძვლები. მეშისადამე მოსარჩელის სამუშაოების ჩატარებისას სრულიად ლეგიტიმურად მიიჩნევდა, რომ საკუთარს არემონტებდა. სწორედ ამიტომ სასამართლომ აღნიშნული საქმე არ მოაქცია დავალების გარეშე სხვისი საქმეების შესრულების ფარგლებში. დღეისათვის სულ ეს გახლავთ ჩვენი ვიდეო ლექცია. მადლობა ყურადღებისთვის.